შემდეგი, მეოთხე ამანათი. ვნახოთ აბა რეებია. ანუ აღარ მინახავს შიგნით ხელით რამდენია, მაგრამ აქაც რამოდენიმე რაღაც, ერთი და ორი რაღაც დევს. და თავისუფალი ვართ. აჰა. პირველში საცვალი დევს. მოიმე, რა კაი მატერიაა. ზომა რა წერია? ელი. მაგრამ გოგოსი თუ არის აქ ესეთი გამოწეული რატო აქვს? ა? რა არის ეს? ანუ ხალხო, გოგოს საცვალი ხო, ანუ აშკარად, ნუ ტანგა რა, ნუ რაღაც მსგავსია რა. ეს გასაგებია ფორმა მსგავსი. ანუ აი ეს რა არის? ანუ არ ვიცი კადრში თუ ჩანს. აქ მე მგონი გოგოსია რა და ბიჭის არის ეს, იმიტომ რომ აი აქ აი ხელა რაღაცა რა შეჭირდება გოგოს საცვალს. ანუ რა არის ეს ხალხო? ეს რა არის? ხო და მე მგონი ბიჭის არის და აქ ინსტრუმენტის ჩასადები ადგილია ბიჭის ინსტრუმენტის ჩასადები ადგილია. რას ვიფიქრებდი თუ ამას გამყუთავდი ოდესმე? წავიკითხოთ აბა, რა წერია. ნუ კაროჩე, არ ვიცი, აი ესეთი რაღაც პირველად ვნახე და იმედი მაქვს ბოლო ჯერ. ნუ კაროჩე ეხლა აქ ჩანგელანგუგებს, მოდი პირდაპირ ვნახოთ ამ ყუთში რა დევს. ნუ რაღაცეები დევს. ბეჭედი ხელზე გასაკეთებელი. აუ ძალიან ბევრი რამე დევს, კაროჩე ჩამოსვლას მეზარება, განახებთ ეხლა ყველას. აი დავიწყოთ ბეჭდით. ბეჭედი ესეთია, რა ვიცი, საკმაოდ ლამაზია, რა სიტყვით. ესეთი ბეჭედია. ესე ბრჭყვიალებს ყველაფერი, მია რა გინდა? ძალიან ბრჭყვიალებს, ეხლა კამერაზე შეიძლება ვერ შეამჩნიოთ. მია, შენ ტრაქს ვუღებ და ვამჩვენებ მთელ საქართველოს და გაწიე თუ შეიძლება. როგორი ფუფულა კუდი გაუხდე, მე ვინ არის? მეორე. ამაში ბევრი რაღაც დევს. აი ეს საყურე, აი ესეთი. ხო, აი მე ღმერთო. ლაო ბადალა. მოგწონს გაიკეთო ყურძე გინდა? გინდა ყურძი გაიკეთო, ა? მე ამ არ დაგვაცალა. აი ესეთი საყურეა, ესეთი ლამაზი. ესეც კარგად, ძალიან კარგად ბრჭყვიალებს. ნუ რა თქმა უნდა მეორეს მოყვება. ეს ხელზე გასაკეთებელი რაღაც, მე მგონი, იწელება თან. ხო, ეს ხელზე გასაკეთებელია. ნახეთ რა ლამაზია და გაბრჭყვიალა. რა მია? აჰა, წაიღე წაიღე. და კიდე ერთი რაღაც დევს, ესეც, ეს მე მგონი ხელზე გასაკეთებელია. შენ რა ყველაფერი გაინტერესებს ამ ბოლომდე. ეს არის ყელზე გასაკეთებელი, ძალიან ლამაზად ბრჭყვიალებს, ეხლა შეიძლება არ ჩანდეს. მოდი შენ გაიკეთებ ამას. აი როგორ ხდება? აი მოგეწონა? ყველაფერი საჭმელი რატო გონია? არ იჭმება, ეგ არის სამკაული. კაი, ნუ ერთ სიტყვით ესენი იყო და არა უშავდა რა. ხო, კაი, მოგცემ ყველაფერს შეგინ. აჰა, ოკეი. ოკეი.